მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. როგორ იქნება უთქვენოთ? როგორ გაძლებთ უთქვენოთ? როგორ გრძნობთ თავს უთქვენოთ? აბა ნახოთ. ტარო არის საჯარო. საჯაროდ იშლება ტარო, უფრო სწორად, დაარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. ვისაც აინტერესებს ამ თემაზე ინფორმაციის გაგება, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ანუ როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ, როგორ იქნება უთქვენოთ, როგორ შეძლებს უთქვენოთ ყოფნას. აბა ნახოთ. ჯერ შევეკითხოთ ტაროს, როგორ გრძნობდა თავს თქვენთან. როგორ გრძნობდა თავს თქვენთან, ნახოთ აბა. როგორ გრძნობდა თავს თქვენთან. ეს იყო ურთიერთობა, სადაც იყო კონფლიქტიც, სადაც იყო დიდი სიყვარულიც. და იცით რა არის, აი ამ კონფლიქტის თაობაზე ხო, ამ პიროვნებას ჰქონდა შემდეგ რაღაც ძალიან ისეთი დამძიმებული შეგრძნება, ფიქრობდა, თუ როგორ მოხდეს შერიგება, როგორ გამოსწორდეს მდგომარეობა. ფიქრობდა, შემდეგ ისევ გრძელდებოდა ეს ურთიერთობა. ეს არ არის ცოტახნის ურთიერთობა. აბა მისი გრძნობები, აი ნახეთ როგორ დაიწყო თქვენი ურთიერთობა. აი ასე. მისი გრძნობები თქვენს მიმართ და თქვენი გრძნობები მის მიმართ. ორივეს გიყვარდათ, მოგწონდათ ერთმანეთი, უგებდით ერთმანეთს, თქვენ ეხლაც გიყვართ ერთმანეთი. ნახოთ მიზეზი თქვენი გაბუტვის, თქვენი კონფლიქტის და როგორი კონფლიქტია ეს. აი ახლა ჩანს ნახეთ ამ პიროვნების დროებითი გასვლა. შეიძლება ეს დროებითი იყოს, შეიძლება სამუდამოდ იყოს გასვლა თქვენი ცხოვრებიდან. მე მგონი ხედავთ ხო იქითკენ პიროვნებას გასულს. აბა ნახოთ. როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? როგორ გრძნობს თავს უთქვენოთ? სიყვარულში. უთქვენოთ თავს გრძნობს აი ასეთნაირად, სიყვარულში. თქვენ უყვარხართ, თქვენ ენატრებით. მისი გრძნობები თქვენს მიმართ მოლოდინის რეჟიმში. ეს ადამიანი ელოდება თქვენგან ნაბიჯის გადადგმას. თვითონ არაპირებს, თუმცა სურვილი აქვს ძალიან, რომ თქვენ შეგხვდეთ. გაგვერდებათ, მისი პატივმოყვარეობა ჩანს აქ. აი ნახეთ. მისი პატივმოყვარეობა და იცით რა ჩანს, რომ ამ ურთიერთობიდან ის მიიღებს რაღაც სარგებელს კი არა და აი რაც ჩაუდვი ამ ურთიერთობაში ხო, აი რა ენერგიაც, რა გრძნობებიც, რომ ისევ დაიბრუნებს უკან. იმედი აქვს, დიდი იმედი აქვს. მოკლედ ამ ადამიანს უჭირს უთქვენოთ, აშკარად უჭირს. ეხლა ნახოთ, შევეკითხოთ აბა თვითონ გრძნობები. გრძნობები თქვენს მიმართ მასში. აბა ნახოთ მას, თქვენს მიმართ გრძნობები, როგორ ხედავს ტარო. თქვენს მიმართ გრძნობები, ნახეთ. თქვენს მიმართ გრძნობები. პირველივე შესაძლებლობის თანავე ეს ადამიანი მოვა თქვენთან. ოღონდაც რაღაცა მინიშნება რომ მისცეთ. მინიშნება ან SMS-ით, ან ზარით, ან როგორმე. და მას უბრალოდ უნდა უკან დაბრუნება თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში. და ნახოთ აი ეს კონფლიქტის დროს, რა კონფლიქტიც მოხდა, როცა თქვენ დაშორდით ერთმანეთს. მისი გრძნობები, მისი გაბრაზება, აი თუ რაც იყო, აი ეს უარყოფითი ემოციები, როგორ ხედავს ტარო? ნახოთ. ნახოთ, ეს არის სულელური ნაბიჯი, რაც გადადგა ამ პიროვნება. ის არ უნდა წასულიყო თქვენგან. ეს არის სულელური ნაბიჯი მისი მხრიდან. კი ბატონო, აბა მისი ნაბიჯები თქვენკენ. მისი ნაბიჯები, ეს გარდაუვალი, ის გადმოდგავს ნაბიჯს თქვენკენ. და ეს ელოდება ამ წუთებს. ეხლა მე მაინტერესებს, სამყაროც რამდენად მოსწონს ეს ურთიერთობა, თქვენი და მისი.
რამდენად მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა? აბა ვნახოთ. რამდენად არის ეს პიროვნება თქვენი ბედი? ხო? აი მასი მაგისი გაგება გვინდა. როგორ მოსწონს სამყაროს ეს თქვენი ურთიერთობა? ამ პიროვნების გრძნობები ჩანს, ეს უკვე მეორე თამოვიდა, ერარსზე ამხედრებული მამაკაცი, რომელიც მოაბიჯებს თქვენკენ, დარწმუნებულია, რომ თქვენ ხართ ის, ვინც აი მას უნდა უყვარდეს. ის დარწმუნებულია თავის გრძნობაში. ამ პიროვნების სურვილი თქვენთან სულყოფნის, სულყოფნის, აი როგორ გითხრათ, აი სულ რომ იყოს, აი მაგის სურვილი რამდენად აქვს, აბა ვნახოთ, როგორ ჩანს. ესეც. თქვენ მისთვის ხართ აი შეუდარებელი ქალბატონი. შეუდარებელი. თქვენგან უნდა შვილიც, თქვენ უნდიხართ როგორც ცოლი, თქვენთან უნდა ოჯახი, თქვენთან უნდა ყველაფერი. ეხლა მე არ მიკითხავს თქვენი გრძნობები. მის მიმართ ვენი გრძნობები როგორია, აბა ნახოთ. აქ ამოვიდა აი ესეთი არკანი. ცოტა არ იყოს თქვენ გაბრაზებული ხართ. თქვენი გაბრაზება ჩანს. თქვენი ნეგატიური დადგომა ჩანს. იცით, აი ეხლა რო დაბრუნდეს ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში, ალბათ კარებს არ გაუღებთ. ისე ხართ. აბა ნახოთ ეხლა. აი, როდის გადაგივლით ახლა ეს, ხო? ერთხელაც ხო გადაგივლით ეს წენა. ვნახოთ აბა როგორ ხედავს აი თქვენს გამოდარებას, აი როგორც ამინდი რო გამოიდარებს ხოლმე, ხო? აი რაღაცა ხრუბლები რო გადაიყრება ხოლმე ციდან. აბა ვნახოთ აი თქვენი გამოდარება როგორ ჩანს. თქვენც არანაკლებ პატივმოყვარე ხართ. შეიძლება ითქვას მასზე უარესი. თქვენც აკვირდებით, თქვენ აკვირდებით მას. ის გაგვირდებათ თქვენ, როდის გადადგავთ და გადმოდგავთ ნაბიჯს. ერთმანეთის ნაბიჯებს უყურებთ. და აბა ვნახოთ, მისგან ნაბიჯი, როგორ ხედავს, ნაბიჯი მისგან. ნაბიჯი მისგან, არ ამგონია რომ ეს იყოს ნაბიჯი მისგან, აბა თქვენგან ნაბიჯი. თქვენგან უფრო არის პერსპექტივა ნაბიჯის. თქვენგან. და მე მაინტერესებს ახლა რა მოაქვს აი ამ ურთიერთობას თქვენ ცხოვრებაში? რა არის ეს? რა არის ეს? ჟინია, დიდი სიყვარულია, სექსის სურვილია, თუ რა არის? რა ურთიერთობაა ეს? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ტარო ამას? როგორ ხედავს? იმ მამაკაცის სურვილი გამოჩნდა. აბა ვნახოთ რა ურთიერთობა ეს. რა ქვია ამ ურთიერთობას? რა არის? ამ ურთიერთობაში ბედნიერია უფრო მამაკაცი. და თქვენ თქვენ ამოხვედით ასე, რაღაც უკეთესის მოლოდინი. რაღაც უკეთესის მოლოდინში ხართ თქვენ, რომ გინდათ მიიღოთ აი ამ ურთიერთობიდან რაღაცის მოლოდინში ხართ. იცით, არ ვიცი მე რას ელოდებით ამ მამაკაცისგან. უკეთეს რას ელოდებით? რაღაცა პერსპექტივებია? არ ვიცი, ალბათ არის რაღაცა პერსპექტივები ამ პიროვნებაში და ამას ელოდებით. თორე ისე მაინცდამაინც დიდი ინტერესი და დიდი აი მონდომება არა გაქვთ. უფრო მონდომება ამ მამაკაცის მხრიდან ჩანს, რომ ეს ურთიერთობა აღდგეს. ეხლა ჩვენ ნახოთ, აბა პერსპექტივა თქვენი შეხვედრის, თქვენი შერიგების, აბა ნახოთ. თქვენ ჩანხართ ისეთი ქალბატონი, უფრო პრაგმატული და არა ემოციებზე ამყოლი. უფრო პრაგმატული ხართ თქვენ. ხოლო მამაკაცი უფრო ემოციებს ამყოლი ჩანს. აბა ვნახოთ თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. ფორტუნა. აბა ვნახოთ ეს ფორტუნა. რას გვიჩვენებს? რა არის? რისი ჩვენება უნდა ფორტუნას? ნუ რაღაცა ძიმე ფიქრების მერე
ბოლოს მოიფიქრებ ერთიც მეორეც და რას მოიფიქრებ და ბა საინტერესოა. რაღაცას ხო მოიფიქრებ ან ერთი ან მეორე, ხო? იმიტომ რომ ეს ურთიერთობა ისე არ დამთავრდება. არ დამთავრდება. ამას უფრო გაგრძელება აქვს ამ ურთიერთობას. კარგად არჩე ხო? ახლა ვიღაცაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს რაღაც ძალისხმევას, იცი, რაღაც აქტიურობას თითქოს, აქტიურობას ითხოვს, რომ განახლდეს, გახალისდეს, გადახალისდეს, მეორედ დაიბადოს, ნუ რაღაცა აი ასეთ რაღაცას ითხოვს ეს ურთიერთობა. რაღაცა ძალისხმევას, თითქოს მონდომებას, რაღაც გალამაზებას ჭირდება ამ ურთიერთობას. ჭიქა ყავაზე რო დაპატიჟოთ ერთმანეთი, ურიგო არ იქნებოდა, რომელიმე მხარე, მერე რა რო ქალბატონი ხართ, დაპატიჟეთ. ან იმან რო დაგპატიჟოთ. Ну, რაღაცით საჭიროა თქვენი აი რაღაც დაახლოვება, იცით? რაღაცნაირად, იმიტომ რომ ვერც ერთი ვერ დგავთ და არც ერთი არ დგავთ ნაბიჯს, ხო? ორივე ხართ აი ესეთი პატივმოყვარეები. და აბა ვნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობის გაგრძელებას. აი აქ ჩანს ღვთის ფარველობა და ღვთის იცით რა, თითქოს სამყარო გითვალთვალებთ. თვალს გადევნებთ თქვენ საქციელს, როგორ მოიქცევით. და როგორ უნდა სამყაროს რომ გაგრძელდეს თქვენი ურთიერთობა, აბა საინტერესოა. აი ნახეთ სამყაროს როგორ უნდა რომ გაგრძელდეს თქვენი ურთიერთობა. თქვენ აქ ჩანხართ როგორც ოჯახის ქალბატონი, სერიოზული ქალბატონი, რომელსაც ყველაფერი წესრიგში აქვს ოჯახში. და აბა მამაკაც როგორ ხედავს? მამაკაც როგორ ხედავს ამ ურთიერთობაში სამყაროს? აბა ნახოთ როგორ ხედავს. მამაკაც ხედავს აი ასეც, წარმატებულს, გახარებულს და თითქოს მომავალს. აი რაღაცა გზაზე. გზაზე თითქოს მოდის ეს. გესმით, თქვენ ცხოვრებაში მოდის ეს მამაკაცი. აქ ჩანს ურთიერთობის განახლება. აშკარაა ეს უკვე, ურთიერთობის განახლება ჩანს. და საბოლოოდ შედეგი. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას? ნახოთ აბა. ურთიერთობის აღდგენა. ბევრს უნდა ამ ურთიერთობის აღდგენა, მისი დაბრუნება. როდის დაბრუნდება, როგორ დაბრუნდება, როგორ გზნობს თავს უთქვენოთ. საუბრობთ ამ თემაზე. და მისი დაბრუნება ვნახოთ აბა. მისი დაბრუნებაც ნახოთ, განვიხილოთ ტაროთი მისი დაბრუნება. რას ხედავთ აქ? ეს არის მეათე არკანი. ეს არის ერთად ყოფნის არკანი, ეს არის დაოჯახების არკანი, ეს არის ბედნიერების არკანი. ეს არის ზეიმის, სულიერი ზეიმის არკანი. ორი ადამიანის, ხო? ორი ადამიანის და აქვე ჩანს კიდე ორი პატარა. გამრავლების არკანი. არგანი, რომელიც შეიცავს ინფორმაციას მშვიდობიანობის, გამრავლების, სიხარულის, ბედნიერების, წარმატების. აი ეს არგანი ამოვიდა ამ თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით. მართალია ერთმანეთს აწვალებთ. მართალია ერთმანეთს ნერვებს აგლიჯავთ, მაგრამ ეტყობა ძალიან გიყვართ ერთმანეთი, მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც გინდათ ერთად ყოფნა. და იქნებით კიდევაც. თავარია სურვილი იყოს. თქვენ იქნებით ერთად. ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ვიღაცას კარგი ზღაპარი ეგონებოდა. ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, ჩემო კარგებო, მე მოგაწოდეთ თქვენ უბრალოდ ტაროს ინფორმაცია კონკრეტული ადამიანებისთვის. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს საჯარო გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ გენაცვალემ, დაალაიქეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც აი ამ ინფორმაციის მიღებისთვის, მიღებაში, როგორც მადლიერების გამოხატულება. აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ის აპლიკაციები და ის ტელეფონის ნომერი, სადაც შეგიძლიათ თქვენ დამიკავშირდეთ. შეარჩიეთ აპლიკაცია, რომელიც გაწყობთ.
დავთქვათ დრო საათი, დამირეკეთ. Და ვიდეოს არის საშუალებით მოვახდინოთ ტაროს გაშლა ონლაინში, სადაც ვიქნებით მარტო მე და თქვენ. თქვენსავე დასმულ შეკითხვებზე გაიშლება ტარო და მიიღებთ პასუხებს ამ კონკრეტულ შეკითხვებზე. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და ამავდროულად შეიარაღებული. თქვენ უკვე გეცოდინებათ, როდის რა გააკეთოთ, ვისთან როგორ მოიქცეთ, რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, სამსახური შეიცვალოთ თუ არა და ასე და ასე შემდეგ. წინასწარ უკვე გეცოდინებათ, რასთან გაქვთ საქმე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.